Ერთი გორვას კიდე. ო, კარგი, კარგი. ო, ო, ო. ახლა. ახლა. მამა, კარგი. პატარა ფსტები შემოგა ხოდებს. არა, მე თქვი რაღაც აღარ მიშარმოხტარ. პირველად მე ვფიქრობდი, რომ ბიბლიოთეკა გამეხსნა.
ეგრე და დაწესებულს ხდები. ხოლმე Thank you.
დაჭირე და რუსად ხარ დაძი ხარ და ცირ ხარ ჩვენ და არ დავწი. ჩემო დიკა დაჭირე საქა. ავით ბავშვს დაგორებიქეთ. აი, ამოდი მაგა, ამოდი, ამოდი, ამოდი. აია. მოდი დაშლე. პაპა. ამანდაჭი. გრი ამოვალი, ამოვალი. არ გაწამ. დედა. რაკი ხო? აი, რაკი. აი, ტაბეკი. იღე და იმას წამოვიღე მე, რომ აქედან დააწეს მეტი ის ხონდეს. ნელა, ნელა არ დასველდი, არ გავგორდი. თაია, აღმავს და ეგრე ადის წორა, წორა, წორა გადის, წორა. გიორგი, ქვევით შენ. ქვევით, ქვევით კიდე. გისმენთ განაჭებას. არა, არა. რა ჩავთვალე?
პირველად ჩაერთო ხახმატი, ახლა მე ყოფილი არ მჯდა რა ის ჩემი. ყოველ ჯერ ცედა უთხის. ფალიოსი. ოკეთები პოსები. მამა. ნუ არ ჩამოვედი, ნუ გეშინიო მომო. არ გამოვა, ნუ გეშინი. ვიყავ, ნუ გეშინი, მომი. არ მოვა, ნუ გეშინი, შვი. ნუ გეშინი. არ მოუშვი. ყველა დავიწყე, მეკონი ეს მასწრები. мама мама იყა ნუ გეშინი შვილო ნუ ალი არის მათ თუ არ არის ასი ადამი წაზე დააგდო რომ გაიტანოს წალმა აი ეგრე დაარწი აი ეგრე ამოძრავი აი გუდასიმოთ ნუ არ გახსა კაცო არ უნდა ვერტელიო ჩიო წყალი მიიღოს აი ამოვიდა ადე შევიდა ისა. აა. როგორ არის? 6 8 4 6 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